კავკასია პროგრამა ვარსკვლავები გვამსწობენ და მე თელწამყვანი მიხეილ ცაგარელი ჩვენ საუბრობ დღეს ასტროლოგიაზე. სკოლა ვიცი რომ რეზონანსული იყო ძალიან პარასკევის გადაცემა, მაგრამ გასაგებია რომ სხვანაირად არ შემეძლო ის ინფორმაცია უნდა მომწოდებინა თქვენთვის, მაგრამ სკოლა ის იყო ერთი ისეთი იმდენად მნიშვნელოვანი თემა იყო რომ მე გადავწყვიტე რომ ერთხელ მაინც უნდა ვისაუბრო იმ თემაზე, რომელიც ასტროლოგიას რეალურად არ ეხებოდა პრინციპში, ნაწილობრივ შეიძლება ცოტათი, მაგრამ ძირითადში არა, ამიტომ სკოლა ახლა უკვე ჩვენ გვაქვს წმინდა ასტროლოგიური გადაცემა, სადაც ჩვენ ვისაუბრებთ თქვენთვის საინტერესო მნიშვნელოვან თემებზე, ასტროლოგიურ თემებზე და უბრუნდებით რასკოლა ასტროლოგიას. დანარჩენზე უკვე მერე ვისაუბრებთ რასკოლა სხვა დროს და სხვა პერიოდში, თუ ესეთი აუცილებლობა იქნა. ეხლა ოპერატორის სკოლისა მოდით იმაზე თუ როგორ იქნება ასტროლოგიური კუთხით შემდეგი კვირა რა ტენდენციები ამოსაოდნელი და საერთოდ რისი თვეა, იმიტომ რომ ჩვენ მოგეხსენებათ ორი კვირა ბოლო გაგვიცდა იმის გამო რომ სახელმწიფო ბრძანების შედეგად ტრანსპორტი არ დადიოდა მოგეხსენებათ და აქაც იყო რაღაც გაუგებრობები საშვებთან დაკავშირებით და ამიტომ ფიზიკურად ვერ მოვედი გადაცემაზე ისე როგორც ზოგიერთ თანამშრომელი ტელეკომპანია კავკასიისა და ამიტომ ეს ორი კვირა გაგვიცდა ფაქტობრივად ამიტომ თქვენ ისე ვთქვათ დავშორდით ერთმანეთს რომ ვიყავით ჯერ კიდევ ვერძის პერიოდში და ეხლა უკვე ხვდებით ერთმანეთს კუროს ზოდიაქოს პერიოდში ან ამასობაში შეიცვალა კიდე ზოდიაქოს ნიშანი ცის კაბადონზე რასკოლა ამ თემაზეც ვისაუბრებთ და ოპერატორის სკოლისა მოდით ასე იგი ისევ და ისევ დავიწყოთ იმით რა ტენდენციებია, რა თვეა, ამ თვეს რა ტენდენციებია ძირითადად და ამის ირგვლივ, ესე იგი პირველ რიგში რომ საზოგადოება გაერკვეს რა ტენდენციები გველოდება შემდეგი თვის განმავლობაში და რით იქნება იგი მეტად ასე ვთქვათ დასამახსოვრებელი. ოპერატორის სკოლისა მოდით აღვნიშნოთ რომ რადგან ჩვენ შევდით კუროს ზოდიაქოს ნიშანში, კუროს რასკოლა აქვს თავისი ბევრი სასიკეთო ტენდენციები და ამ ტენდენციებზე რასაკვირველია ვისაუბრებთ და გავამახვილებთ თქვენს ყურადღებას ამის გარდა არსკოლა ვისაუბრებთ დღეს კიდევ ერთ მნიშვნელოვან თემაზე. ეს თემა უკავშირდება იმას რომ მნიშვნელოვანი მოვლენაა შორის მინდა გითხრათ და ეს მოვლენა ასევე ითხოვს ყურადღებას, იმიტომ დაახლოებით წელიწად ნახევარში, 2 წელიწადში ერთხელ ხდება და ამიტომ ითხოვს რასკოლა იგი ყურადღებას, უკავშირდება იგი რას, უკავშირდება იგი თქვათ ეგრეთ წოდებული კარმული თქვათ ასე კვანძების ადგილმდებარეობის შეცვლას. კარმული კვანძები ესეც მნიშვნელოვანი ფაქტორია, რომელიც საკმაოდ დიდ ზეგავლენას ახდენს ტრადიციულად ადამიანებზე და ამიტომ ამ ხრივაც ყურადღება უნდა იყოს შესაბამისი და ამასაც შევეხებით, ამ თემასაც შევეხებით და ამის ირგვლივაც რასკოლა ვისაუბრებთ და გავამახვილებთ თქვენს ყურადღებას. ეხლა მოდით დავიწყოთ პირველ რიგში იქედან თუ რა ტენდენციებია მოსაოდნელი უახლოესი ერთი თვის განმავლობაში, იმიტომ ჩვენ ფაქტობრივად შევედით მაისის თვეში და იქიდან გამომდინარე რასკოლა ინტერესს წარმოადგენს ის თუ როგორ იქნება ეს თვე ზოგადად ასტროლოგიური კუთხით რა შესაძლებლობები ექნება ზოგადად აქედან გამომდინარე, იმიტომ რომ ჩვენ რომ დავშვით საცდაო ზოდიაქოს ნიშნებს რასკოლა დაუბრუნდებით და მათზე ვისაუბრებთ, მაგრამ ჯერ ალბათ მნიშვნელოვანია ისიც ვიცოდეთ წარმოდგენა გქონდეს ზოგადად თვე რა ტენდენციების მატარებელია და რა არის მოსაოდნელი ამ თვის განმავლობაში, როგორ იქნება დედამიწის ბიოენერგეტიკა, რას პირველ რიგში ზეგავლენას ახდენს ადამიანზე, მის ცხოვრებაზე, მის შესაძლებლობებზე და ასე შემდგომ. პირველ რიგში მოდით აღვნიშნოთ რომ თითქმის მთელი მაისის განმავლობაში განსაკუთრებით კი 14-დან 24 რიცხვამდე მაისის პერიოდში დედამიწის ბიოსფერო ჰარმონიული კოსმოსური ენერგიების გავლენის ზონაში აღმოჩნდება. რის შედეგად გამოიჭებესდება ადამიანთა შინაგანი ენერგია, ფსიქოსომატური მდგომარეობა, გაზლიარდება შემოქმედებითი პოზიტიური განწყობა, მოსახლეობის ეს დანიშნულია, თუმცა ახლა საკმაოდ რთული პერიოდი გავიარეთ და კიდე გარკვეულწილად საზოგადოება ცოტა ისე რთულ ვითარება აღმოჩნდა ამ კორონავირუსის შედეგად ძალიან მნიშვნელოვანია მისი განწყობის ცოტა შეცვლა. რასკოლა ამას შეუწყობს ხელს ეს სასიკეთო ტენდენციები, იმიტომ რომ ისაც დედამიწა პოზიტიურ ენერგოველშია, მინდა გითხრათ რომ ამ დროს კორონავირუსის ზეგავლენაც შედარებით სუსტდება. როცა ეს ნეგატიური ენერგოველშია, მაშინ კორონავირუსი უფრო მეტად ძლავრობს. ამიტომ ეს ტენდენციებიც ამ ხრივ კარგია და მოითხოვოთ ის რომ მოსახლეობის დიდი ნაწილი თავს უფრო ჯანმრთელად, ენერგიულად, ახალგაზრდულად იქნობს ოპტიმისტური განწყობა
განაპირობებს ცვლილებებისა და თანამშრომლობის სურვილს და მზადყოფნას. ეს საკმაოდ კარგი პერიოდია, მეორე ეს არის ზონა, განსაკუთრებით 14-დან 24 რიცხვამდე, 25-24-ის ჩათვლით შეიძლება ესე ვთქვათ. ეს ყველაზე კარგი პერიოდია მაისის პერიოდში. აქ შორის კარგი დროა ბიზნესში პოზიციების გასამყარებლად, ჯანმრთელობის, პირადსასკვალო ურთიერთობების გასაუმჯობესებლად და ბევრ ქვეყანაში დაიწყება რეფორმები, მათ შორის საქართველოში. გამოიცა ახალი წესები, განკარგულებები, რომლებიც გააძლიერებენ სახელმწიფო მმართველობასა და ძალაუფლებას, გაუმჯობესებენ სოციალურად დაუცველი მოსახლეობის მდგომარეობას, ყოფასა და ცხოვრებას. ასევე მიღებული იქნება კანონები, რომლებიც დაუკავშირდებიან ახალგაზრდების ჩართულობას მეტად პოლიტიკაში. გარდა ამისა, შესაძლოა დაიწყოს ოკუპირებულ ტერიტორიებთან ან მის მოსახლეობასთან დაკავშირებული დიპლომატიური მოლაპარაკებები, რაც ასევე ფრიად მნიშვნელოვანია ჩვენთვის ამ პერიოდში მით უმეტეს და მიღებული იქნება ზომები, რომლებიც ხელს შეუწყობენ საერთაშორისო თანამშრომლობას, გააფართოვებენ სულიერ კულტურულ და ეკონომიკურ კავშირებს. მაისის ცვლილებები ბევრი ადამიანის ცხოვრებასა და კარიერაში მნიშვნელოვან დადებით ცვლილებებს გამოიწვევენ ბიზნესისა და ეკონომიკის სფეროში. წარმატების მომტანი აღმოჩნდება ყოველთვის კოლექტიური მოლაპარაკებებისათვის, გადაადგილებისათვის. ნუ ასკული ახლა ონლაინ პროგრამაც მოქმედებს და ცოტა უკვე დაშვებულია გარკვეული შეხვედრების და ეს ერთობლივად შეიძლება აქ უკვე მეტად გამოვიყენოთ, მათ შორის საქმიანი თანამშრომლობისათვის. კარგია ეს პერიოდი ახალი პროექტების ანამშენებლობისათვის. და მოითამაშოთ, რომ სამომავლო პერსპექტივების დასახვისათვის აქ შეიძლება უძრავ ქონებაში ჩადებული ინვესტიციებიც საკმაოდ კარგი აღმოჩნდეს და წარმატებული შემდგომი, ასე ვთქვათ, პერსპექტივების გამოსავლენად, მაგრამ აქვე მოდით აღმოჩნდეთ, რომ აი ახლა ჩვენ გვაქვს პერიოდი, რომელიც ითხოვს ყურადღებას, ანუ ეს არის 24 მაისის შემდგომი პერიოდი და პერიოდი, რომელსაც აი ახლა გავდივართ. ანუ ახლა რას გულისხმობ ჩვენ ამ შემთხვევაში, ეს არის პერიოდი, რომელიც უკავშირდება, უნდა ვთქვათ ასე, აი ამ კვირას. ეს კვირა ითხოვს ყურადღებას, ესე იგი ზონა არის საყურადღებო თვალსაზრისით, რომ აქ ჩვენ შეგვიძლია გარკვეული, ასე ვთქვათ, პრობლემების წინაშე აღმოჩნდეთ და ნუ მოდით ამოვშოთ, რომ დესტრუქციული კოსმიური ზეგავლენა აქ უფრო მეტად თვალშისაცემ იქნება. ესე იგი, თვე რომ დავყოთ, ჩვენ შეგვიძლია აქ ესე იგი აღვნიშნოთ, რომ პირველ რიგში აქ არის საყურადღებო ზონა, რომელიც აი ახლა ამ შემდეგ კვირასთან არის დაკავშირებული, ეს ერთი მნიშვნელოვანი დესტრუქციული ცოტა ზონა და მეორე ზონა ესეთი იქნება, რომელიც დაიწყება უკვე 24 რიცხვის შემდგომ მაისისა და გასტანს იგი რას ქვია ბოლომდე, თვის ბოლომდე თითქმის. აი ეს ორი ზონა აქ ითხოვს განსაკუთრებულ ყურადღებას და ნუ რატო? იმიტომ რომ აქ სიტუაცია შეიძლება გაუარესდეს. სულ უფრო დაიძაბოს, აქ შეიძლება გაიზარდოს ადამიანებში ცხოვრებით უკმაყოფილება. აგრესიამ შეიძლება მოიმატოს, რის გამოც რთული იქნება წარმოქმნილი პრობლემების შვიდად მოგვარება, კრიტიკულობისა და კონფრონტაციისადმი მიდრეკილების გამო. აქ გაძნელდება ახალი ალტერნატიული საშუალებების დანახვა, საკითხების შემოქმედებითად გადაჭრა და განვითარება, როგორც საერთაშორისო არენაზე, ისე სახელმწიფო შიგნით პოლიტიკურ მოღვაწეებსა და პარტიებს ლიდერებს შორის შეიძლება გამწვავდეს უთანხმოება. აქ შეიძლება მასობრივმა უკმაყოფილებამ, პროტესტმა ჩინოს თავი არის გამორიცხული ასევე აქ ზოგიერთ ქვეყნებს შორის სამხედრო კონფლიქტები და დაძაბულობა. ყოველივე ეს კი უარყოფითად აისახება მსოფლიო ეკონომიკაზე, ისაც ეკონომიკა მსოფლიოს საკმაოდ სავალალო მდგომარეობაშია და ეს კიდევ უფრო მეტად დაძაბობს სიტუაციას, საფონდო და საფინანსო აქციების ფასებზე იმოქმედებს და ასევე სახელმწიფო შიგნით მოსახლეობაში იმატებს უკმაყოფილება. პესიმიზმი და უარყოფითი ემოციური განწყობა იკლებს აქ უკვე მხოლოდ შემდეგ თვეში. თუმცა მოით ესე ვთქვათ, ეს მდგომარეობა მაინც გასტანს მხოლოდ 10-11 ივნისამდე. ამიტომ ამ პერიოდში ყველა უნდა ეცადოს კონტროლს საკუთარი ემოციებისადმი და საკუთარი აგრესიული გამოვლენებებისადმი, იმიტომ რომ ეს ტენდენციები აქ გახდება მხოლოდ მეორე უკმაყოფილების, უსიამოვნების და პრობლემების ერთ-ერთი მთავარი საწინდარი. ამიტომ მივაქციოთ მოდით ამას ყურადღება, ესე იგი ჩვენ ზოგადად შეიძლება ესე იგი აღვნიშნოთ, რომ რა პერიოდები ითხოვს აქ განსაკუთრებულ ყურადღებას. ეს არის პერიოდი, რომელიც ესე იგი ჩვენ გვაქვს ახლა უკვე შემდეგი კვირიდან, მთელი კვირის განმავლობაში ეს ერთი დედამიწა აქ უარყოფით ენერგო ველშია და ეს ითხოვს რასაკვირველია განსაკუთრებულ ყურადღებას და სიფრთხილეს ყველასაგან და მეორე ზონა უკავშირდება ამ პერიოდს, რომელიც თვალშისაცემი გახდება უკვე 24-25 მაისიდან და მისი მოქმედების არეალი
გასტანს აქ თითქმის 11 ივნისამდე. Აი ეს პერიოდები ითხოვენ ყურადღებას, იმიტომ რომ ეს ცოტა ნეგატიური ზონებია და აქ პრობლემების, კონფლიქტების, სხვადასხვა სახის დაპირისპირებების ტენდენცია იქნება უფრო მაღალი, რაც ითხოვს სასკოლო მეორე აბსოლუტურად ყველასგან, ყველა ადამიანისგან ცოტა მეტ ყურადღებას, სიფრთხილეს და წინდახედულობას. ანუ ეს ცოტა ესეთი რთული პერიოდები, მაგრამ მათ შორის არის აი ზონა, რომელიც უკვე ამის შემდგომი კვირიდან, ну სადღაც უკვე 11, 12, მაქსიმუმ 14 რიცხვიდან დაეწყებს ამოქმედებას და ეს ზონა რასკვლელი უფრო სასიკეთოა, იმიტომ რომ აქ პოზიტიური პერსპექტივების ტენდენცია მოიმატებს. და ამიტომ შესაძლებლობა ასე თქვა წარმატების მიღწევის უფრო მეტი იქნება და განვეწყოთ ესე იგი აი ასეთ ფორმით ესე დავალაგოთ ასე თქვა ჩვენი გეგმები რომ ყველაზე მნიშვნელოვანი საქმეები გადავწყვიტოთ ჩვენ სწორედ ზონიდან რომელიც უკვე 11-12 რიცხვიდან დაიწყება და გასტანს დაახლოებით 24-25 მაქსიმუმ მაისამდე. აი ეს არის ყველაზე კარგი პერიოდი მაისში, მაგრამ დანარჩენი პერიოდები ნაკლებად. ამიტომ ეს ითხოვს რასკვლელი ცოტა მეტ სიფრთხილეს, ყურადღებას, წინდახედულობას თითოეულ ჩვენთაგან, აქ რამის სახის შესწავლები არ დაუშვათ და პრობლემები არ დავიბეოთ. ეხლა სხვა მშვენი კიდე მოვლენები, რომელიც უკავშირდება თითოეულ ზოდიაქოს ნიშანს და მათ ასე თქვათ მათთან დაკავშირებულ ტენდენციებს, რა არის მოსაოდნელი ასე თქვათ მათ ცხოვრებაში და ნუ მოდი თქვათ ასე აღვნიშნოთ ესე თითოეული ზოდიაქოს ნიშანი რა განიცდის აქ და რა ტენდენციებთან იქნება დაკავშირებული მისი შესაძლებლობები. ნუ პირველ რიგში რადგან ჩვენ ახლა ვართ მაისის თვეში, ანუ კუროს ზოდიაქოს ზონაში, დავიწყოთ ვერძის პირველი ნიშნით რა ტენდენციები ელოდება ვერსთა უმრავლესობას ამ ზონაში. მოითამაშოთ რომ მთლიანობაში არ არის ცუდი პერიოდი, იმ კუთხით რომ ვერსთა უმრავლესობამ შეიძლება აქ გარკვეულწილად მიიღოს რაღაც კოსმიური საჩუქრები, ან რაღაც დავუშვათ თუ არა რაღაც ლატარეები, გათამაშებები და შემდგომ თუნდაც ონლაინ რეჟიმის მეშვეობით თქვენ შეიძლება აღმოჩნდეთ მოგების წინაშე. სხვა შორის ძველი საქმეებისაგან, ან რაღაც ადრეული ასე ვთქვათ იდეა პროექტებისაგან აქ შეიძლება სხვა შორის მიიღოთ მატერიალური დივიდენდებიც კი. ამის შესაძლებლობა არის. სხვა შორის მოგეცემოთ საშუალება იმისა, რომ თუ არის ცოტა კარგად მოფიქრებული, აი სწრაფად შეგეძლიათ ზოგიერთი პროექტის განხორციელება და სხვა შორის საკმაოდ პერსპექტიული აღმოჩნდებიან ეს პროექტები მთლიანობაში. და აქ მოდით აღვნიშნოთ, რომ რაც მეტად თქვენ ესე დაუთმოთ დროს კარიერულ საკითხებს, ბიზნეს საქმიანობას, ეს მეტად ხელს შეუწყობს ასევე თქვენს წინსვლას და განვითარებას. მაგრამ ვერსთა უმრავლესობას მე მაინც თხოვ, რომ მიაქციოს ყურადღება რას? ჯანმრთელობას. იმიტომ რომ საქმიანი კუთხით კი ამ პერიოდს აქვს უდაოდ სასიკეთო შესაძლებლობები, შანსები და პერსპექტივები, მაგრამ რაც შეეხება ჯანმრთელობას, აი აქ ენერგოტონუსი თქვენ იწყებს შემცირებას. ამიტომ არ გაცივდეთ, არ გადაიღოთ იმუნიტეტი, რადგან ნაკლებად მდგრადია, ესე იგი ყურადღებით, არავით არ ზედმეტი კონტაქტები, იმიტომ რომ იცით თქვენ მაინც ჯერ კიდევ ისე არც ხელა რომ დასუსტეს, ასე ვთქვათ, კორონავირუსი და აქედან გამომდინარე, ცოტა გავფრთხილდით საკუთარ ჯანმრთელობას, დაბალია იმუნიტეტი და მიეცეთ საშუალება რომ ადვილად აღდგეს მაინც დახარჯული თქვენ ენერგია, მაგრამ ის რომ საქმიანობის კუთხით პერიოდი კარგია და თქვენ უნდა იაქტიუროთ, იმოძრაოთ, კონტაქტები დაამყაროთ, გნებავთ ონლაინ რეჟიმით, გნებავთ სანდო ადამიანებთან, ვინც დავუშვათ რასკვლელი პრევენციის დაცვით პირბადეები და შემდგომ ამის გამოყენებით მე მგონი ამის თქმა ახლა არ არის საჭირო. შორის აი ჩემი დაკვირვებით შეიძლება მთელი წლის განმავლობაში დაგჭირდეს პირბადეები, მინდა გითხრათ და ეს დისტანციის დაცვა. ეს ტენდენცია შეიძლება იყოს, ნახოთ როგორ გამვითარდება რასკვლელი მოვლენები, მაგრამ ბევრი სხვა რეგულაციები რასკვლელი ნელ-ნელა შემცირდება და შესუსტდება. რაც შეეხება კუროს ზოდიაქოს ნიშნით დაავადებულებს, აი ახლა არის კუროთა დრო. შემოკარგება, იმიტომ რომ მზე ახლა გადის სწორედ კუროს ზოდიაქოს ნიშანს, ეს კი ნიშნავს იმას, რომ ენერგოტონუსი ამ ნიშნისთან თანდათან უმჯობესდება. კურო ხდება უფრო აქტიური, უფრო ენერგიული, უფრო ასე ვთქვათ, ქარიზმატული შესაძლებლობები პოზიტიური, მაგრამ ასკარად უკვე მეტი აქვს, ამიტომ გინდათ ონლაინ რეჟიმით, გინდათ დაუშვათ ცოტა ესეთი პრევენციის დაცვის კუთხით, ეს პერიოდი კარგია კონტაქტებისათვის. ენერგოპოტენციალი გაძლევთ საშუალებას იმისა, რომ თქვენ ყოველ დღე თქვენ ასე ვთქვათ, გამოვლინოთ უშიშარი მებრძოლის სულისკვეთება, თქვენი თვითრწმენა, კომპეტენტურობა, მოდი თქვათ ასე, ეს პერიოდი კარგი ახალი იდეების წარმოჩენისათვის და გარკვეულწილად მათი რეალიზაციისათვისაც კი, რაც ხელს შეუწყობს შემდგომ ასე ვთქვათ, ფინანსური მდგომარეობის გაუმჯობესებას, კარიერული წინსვლის პერსპექტივების გამოვლენას, ავტორიტეტის ზრდას და ასე შემდგომ. ყოველ შემთხვევაში ეს არის პერიოდი კუროსთვის დაამნიშნავი, იმიტომ რომ კურომ შეიძლება სერიოზული განაცხადი გააკეთოს აქ საკუთარ პერსონასთან დაკავშირებით, საკუთარ შესაძლებლობებთან დაკავშირებით და საგრძნობლად აემაღლოს თავისი პოპულარობა და ავტორიტეტის საზოგადოებაში. ამიტომ ენერგოტონუსიც უწყობს ხელს და ანუ იღბლიანობას მაღალია და ამასთან ერთად
ერთად იმუნიტეტიც საკმაოდ მაღალია. ამიტომ შესაბამისად ეს ნიშანი ამ შემთხვევაში ერთ-ერთი ყველაზე, მოდი თქვათ ასე, იღბლიანია ამ უახლოესი პერიოდის განმავლობაში. სანამ ყოველ შემთხვევაში მზე იმყოფება თქვენ ზოდიაქოში და მზე დაახლოებით 20 მაისამდე ნამდვილად იქნება თქვენ ზოდიაქოში, ანუ კუროში. რაც შეეხება ტყუპების ზოდიაქოს ნიშნით დავუდებულებს, მოდით დავუშვათ, რომ ეს პერიოდი ითხოვს გარკვეულ ყურადღებას და რატო? ენერგოტონუსი ტყუპებისა ეცემა. ამიტომ ეცეთ არ გადაეტვირთოთ, არ გადაიღალოთ, არ აყვეთ პროვოკაციას, არ აყვეთ რაღაც საეჭვო, ასე ვთქვათ, ურთიერთობებს თუნდაც ონლაინ რეჟიმის მეშვეობით გადაამოწმეთ ნებისმიერ ინფორმაციას, იმიტომ რომ არასწორი ინფორმაციის მიღების ტენდენცია მაღალია და ეს ითხოვს რასკველა ცოტა მეტ ყურადღებას ამ მხრივ, მაგრამ საქმიანი კუთხით მინდა გითხრათ, რომ პერიოდი ნამდვილად არ არის ცუდი. ის ხელს შეუწყობს უფრო მეტად, ასე ვთქვათ, გარკვეული შესაძლებლობების გამოვლენას თქვენი მხრიდან, მაგრამ ნუ რადგან ვთქვათ ასე აუნიშნოთ, რომ სხვა კუთხით პერიოდი არ არის ცუდი, თქვენ შეგიძლიათ თავარია არ გადატვირთოთ საკუთარი ორგანიზმი. ანუ იმუშავეთ, კი ბატონო, კარგია მუშაობამ შეიძლება მოიტანოს ფინანსური დივიდენდები, შეიძლება კარგი იდეების რეალიზაციაც შეძლოთ, მაგრამ ამასთან ერთად აუცილებლად მიეცეთ საშუალება ამ ენერგიის აღდგენისა თქვენს ორგანიზმში, იმიტომ რომ გახსოვდეთ, რომ აღდგენა ახლა ხდება ძალიან ნელა. იმიტომ რომ ტონუსი დაბალია და რადგან აქ იმუნიტეტიც დაბალია, ესე იგი ეცეთ, რომ შეიძლება ცოტა ფრთხილად ვიყოთ მაინც სხვადასხვა საზოგადოებასთან, ხალხმრავალ ადგილებთან და ასე შემდგომ. მე მესმის კარგად, რომ თქვენ ძალიან გიყვართ ურთიერთობები, კომუნიკაბილური ნიშანი ხართ, გასაგებია ეს ყველაფერი, მაგრამ აქ ზედმეტი კონტაქტები მაინც უმჯობესი არ მოუშვოთ, იმიტომ რომ გახსოვდეთ, რომ იმუნიტეტი მაინც დაბალია და ეს მაინც ითხოვს ცოტა მეტ სიფრთხილეს. ჭორების, ინტრიგების, ფარმტრების, თქვენ საწინააღმდეგო მოქმედების, კონკურენტული ბრძოლის ტენდენცია მაქვს, შეიძლება უფრო მეტად იჩინოს თავი და ამ მხრივ იყოთ ცოტა მეტად ყურადღები და ფრთხილად. ანუ აკონტროლეთ რა ხდება მაინც თქვენ ზორს უკარათ და აგრამის სახის შესწავლები არ დაუშვათ. და არასწორი გადაუმოწმებელი ინფორმაცია არ გამოიყენოთ. რაც შეეხება კერჩხების ზოდიაქოს ნიშნით დავუდებულებს, საკმაოდ პოზიტიური პერიოდია თქვენთვის. ხელს უწყობს იგი მნიშვნელოვანი საქმეების გარკვეულწილად დასახვა შესრულებას, აქ შეუძლიათ ისევ თავად ონლაინ რეჟიმის გამოყენება, უკვე გარკვეული მოძრაობაც შეიმჩნევა და ამ კუთხითაც შეიძლება დავუშვათ. მათ შორის სასოფლო-სამეურნეო საქმიანობითაც ეს პერიოდი საკმაოდ კარგია, ხელს უწყობს იგი ესეთი გეგმების დასახვას, რომელიც იქნება გათვლილი რამდენიმე თვეზე თუნდაც და იქნება უცებად გათვლილი საიმედო პარტნიორ ურთიერთობებზე. აქ გადაერთვებით ინდივიდუალურ პროექტებზე, მოდით ესე ვთქვათ, რამდენად შესაძლებელი იქნება, რომ პარტნიორების დაგეხმარონ, მით უფრო უკეთესი იქნება, ასე ვთქვათ, შედეგი. და ეს არის კარგი პერიოდი, რომელიც ხელს უწყობს მატერიალური მდგომარეობის გაუმჯობესებას, შეიძლება ზოგიერთ თქვენთაგანმა საფუძველი ჩაუყაროს ახალ საინტერესო ბიზნესს, მის ჩამოყალიბებას ან დაწყებას ამ ბიზნესისაც კი შემოქმედებითი მუშაობისათვის, შემოქმედებითი ნიჩის და უნარის გამოსწავლებლად ასევე პერიოდი ერთ-ერთი საუკეთესოა და ამ ხრივად შეგიძლიათ წარმოაჩინოთ საკუთარი შესაძლებლობები. სხვა შორის მდგრადი ხდება და უფრო ვთქვათ, მნიშვნელოვანი ინტუიცია. ინტუიცია ძლიერდება და ამიტომ ის ხელს უწყობს ასევე სწორი არჩევანის გაკეთებას თქვენი მხრიდან. რაც შეეხება ლომის ზოდიაქოს ნიშნით დავუდებულებს, ლომთა უმრავლესობა აქ უნდა გადაერთოს ყველაზე მნიშვნელოვან საკითხებზე და მნიშვნელოვან მიზნებზე. სწორედ ეს პერიოდი ითხოვს ამას, მაგრამ აქ მეორე ხარისხოვან საკითხებს და თემებს თავი დაანებეთ, იმიტომ რომ ამაზე დროს უნდა დაკარგოთ. ამავდროულად თქვენ შეგიძლიათ აქტიური თანამშრომლობა მათ შორის სანდო მეგობრებთან, სანდო ადამიანებთან, რასკვლელა პრევენციის დაცვით. შეიძლება ძალიან კარგი პერიოდია ხელმძღვანელებთან ურთიერთობისათვის. ეს ხელმძღვანელები აქ მაქსიმალურად ხელმძღვანელებისგან გზნობთ, რომ მათი მხრიდან აშკარად მოდის დახმარება თქვენდამი და ამასთან ერთად მოდით ამოვშოთ, რომ ეს პერიოდი თანდათან გაუმჯობესებს თქვენს მატერიალურ მდგომარეობას, მაგრამ ერთადერთი რაც აკითხავს ასევე ცოტა მეტ ყურადღებას ლომთა უმრავლესობისაგან, ეს არის ისევ ცოტა შემცირებული ენერგოტონუსი. ანუ ჯანმრთელობა არ მდგრადია და ამის შედეგად ენერგოტონუსის შემცირება შეიძლება გახდეს მიზეზი დავუშვით ადვილად გაცივებისა ან სხვადასხვა სახის დავუშვით ჯანმრთელობასთან დაკავშირებული პრობლემის ამ მხრივ გავფრთხილდეთ მოდით საკუთარ თავს. გახსოვდეთ, რომ აქ განსაკუთრებით გულსიზარვანი სისტემას უსწრება, ამიტომ ზედმეტად გადავთვალოთ თქვენს გულს და ნუ გადაიღლებით. აი ეს არის აუცილებელი პირობა იმისა, რომ სხვა მხრივ რასკვლელა საქმიანი კუთხით პერიოდი კარგია, უნდა იმუშაოთ, იმოქმედოთ, დავუშვათ და ასე შემდგომ, მაგრამ თან მიეცით ორგანიზმის აღდგენის საშუალებას. დროდადრო დაასვენეთ თავი, ანუ ზედმეტ დატვირთვა საკუთარ თავზე ნუ აიღებთ, რათა ამის შედეგად ჯანმრთელობის პრობლემებმა არ შეუშალოს ხელი თქვენ შემდგომ წინსვლას და განვითარებას.
Აშება ქალწული ზოდიაქოს ნიშნი დაავადებულებს საკმაოდ კარგი პერიოდია. ქალწულთათვის ენერგოტონუსი თქვენი უმჯობესდება, ჯანმრთელობა უფრო მდგრადია, უფრო ქარიზმატულები ხდებით, სხვა შორის ძალიან საინტერესო იდეების გენერირება შეგეძლიათ ამ პერიოდში ეს იდეები დაინტერესებენ სხვებსაც, მათ შორის უცხოელ პარტნიორებსაც კი აქ შეგიძლიათ ძალიან აქტიურად გამოიყენოთ თქვენი ონლაინ რეჟიმი. შემოქმედებითი პოტენციალი აშკარად უმჯობესდება, ოპტიმიზმი მატლობს თქვენში, თქვენი მოქმედება უფრო ეფექტური ხდება და ეს ხელში უწყობს ახალი პერსპექტივების გამოვლენა. Სამუდროოდ ძალიან კარგი პერიოდია, გარკვეულწილად მგზავრობისა და მოგზაურობისათვის რამდენად ეს შესაძლებელი იქნება, თუნდაც ქვეყნის შიგნით და უშუალოდ ამ ხრივაც კი პერსპექტიულია და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, უცხოელებთან კონტაქტებისთვის ერთ-ერთი საუკეთესო პერიოდია, რაც უკვე ახლა სხვანაირ კონტაქტზე საუბარი აღარ არის, უშუალო კონტაქტზე, მაგრამ ონლაინ რეჟიმი აუცილებლად გამოიყენეთ, რომ აქედან გამომდინარე თქვენ ძალიან საინტერესო შეგიძლიათ კონტაქტები დაამყაროთ უცხოელებთან, რომელიც შემდგომ უკვე ჩაგთავთ მნიშვნელოვან საინტერესო მათთან ერთად პროექტებში და ხელში უწყობს მეტად თქვენს წინსვლას და განვითარებას. Სხვაჩუს ძალიან კარგია ეს პერიოდი ხელმძღვანელ პირებთან ურთიერთობისათვის, ურთიერთგაგება თქვენ შორის მატლობს, ხელშეკრულებების დასადებად ეს პერიოდი ასევე სასიკეთო, სასიკეთო პოზიტივები აშკარად აქვს. მიუხედავად იმისა, რომ კვირა მთლიანობაში ცოტა დაძაბულია, ამის და მიუხედავად არიან ნიშნები, განსაკუთრებით ეს ეხება მიწის და წყლის სტიქიის ნიშნებს, მათთვის საკმაოდ კარგია ეს პერიოდი. უფრო მეტი საქმიანი კუთხით თითქმის ყველასთვის კარგია. აქ ერთადერთი ცეცხლის და ჰაერის სტიქიის ნიშნებს ჭირდება ცოტა მეტი კონტროლი საკუთარი ჯანმრთელობის მიმართ, მაგრამ საქმიანი კუთხით მათთვისაც კი ეს კვირა მთლიანობაში ნამდვილად არ არის ცუდი. Თუმცა ეს მინდა აღვნიშნო, რომ შემდეგი კვირა ამ ხრივ ყველასთვის, ყველა ამ ნიშნისთვის კიდევ უკეთესი იქნება. ამიტომ ახლა ეს თქვენზეა დამოკიდებული, თუ თქვენ გაქვთ ისეთი პროექტი, ისეთი შესაძლებლობა, რომ დაუშვათ ამ კვირაში არ შეასრულოთ და შემდეგ კვირაში შეასრულოთ, იმიტომ რომ გინდათ უკეთესი შედეგი მიიღოთ, კი ბატონო, ეს იქნება გამართლებული, იმიტომ რომ შემდეგი კვირა გაცილებით უკეთესია ვიდრე ეს. და მინდა გითხრათ, რომ იმის შემდეგი კვირაც საკმაოდ კარგია. ამიტომ შემდგომი ორი კვირა კიდევ უფრო პერსპექტიულია ვიდრე ეს. თუმცა ამ კვირასაც აქვს როგორც ხედავთ სასიკეთო შესაძლებლობები. ეს უკვე თქვენზე ახლა დამოკიდებული, რამდენად ითმენს ის საქმე ან ის პროექტი, რომლის განხორციელება თქვენ გინდათ. რაც შეეხება სასწორი ზოდიაქოს ნიშნით დაავადებულებს, მოდით დავუშვათ, რომ პოზიტიურია მთლიანობაში ეს პერიოდი. მაგრამ აქ ისიც ავუშვათ, რომ თქვენ აუცილებლად მოგიხდებათ ყურადღების კონცენტრაციის გადატანა იმ პრობლემებზე, რომელიც ვერ გადაწყვეტეთ წინა პერიოდში. ან რაღაც ისეთ საქმეებზე, რომელიც თავისდროულად, ასე ვთქვათ, ვერ შეასრულეთ, ან მიიყვანეთ, ასე ვთქვათ, გარკვეულ კონსენსუსამდე. და აქედან გამომდინარე, მოდით დავუშვათ, რომ თქვენ მოგიხდებათ ასევე აქ ძირითადი ყურადღების კონცენტრირება ძველი საქმეების დასრულებაზე, ან იმ ფინანსურ ოპერაციაზე, ან იმ დაუშვათ პრობლემებზე, მით უმეტეს თუ აქ გაქვთ რაიმე პრობლემა მაკონტროლებელ ორგანოებთან, ეს ყველაფერი აქ აუცილებლად უნდა მოაგვაროთ. ამ ხრივ ეს პერიოდი საკმაოდ კარგია. თუ დაუშვათ თქვენ გქონდათ რაღაცა ისეთი საქმე, რომელიც ან ისე დაპირება, რომელიც წინა პერიოდში არ შეასრულეთ, ან ვერ შეასრულეთ, ან საქმეები გქონდათ გადადებული, ან რაღაცა ვალები და ვალდებულებები გქონდათ, რაც ნეგატიურს დახსასვავს ახლა თქვენს ცხოვრებას და შესაძლებლობებს, აი ამ ხრივ ეს პერიოდი არის ერთ-ერთი საუკეთესო. შეგიძლიათ ეს ყველაფერი დაასრულოთ და ყოველივე ამისგან განთავისუფლდეთ. და აქედან გამომდინარე ეს პერიოდი კარგი იქნება თუ ამას დაეთმობა, იმიტომ რომ შორის ამის შემდეგი პერიოდი უფრო კარგია საქმიანი კუთხით და აი იმ საქმიან კუთხეს რომ არ შეუშალოს ხელი ამ ვალდებულებებმა და შეუსრულებებმა დაპირებებამ, ჯობია რომ ამ კვირაში სწორედ ეს ყველაფერი დაასრულოთ, გაისტუმროთ, განთავისუფლდეთ, რომ შემდეგი კვირა უფრო ეფექტური იყოს თქვენთვის. მაგრამ გახსოვდეთ ერთი რამ, რომ ენერგოტონუსი თქვენი მაინც ეცემა. ამიტომ ჯანმრთელობა რადგან ცოტა არამდგრადია, მიაქცეთ მას ყურადღება, მიეცით ადგენის საშუალება დახარჯულ ენერგიას, ცოტა მეტი დაისვენეთ, ასე ვთქვათ, ზედმეტად მოგადაეთვირთებით და მოვერდიოთ აქ სარისკო მოქმედებებს. რაც შეეხება მორიელის ზოდიაქოს ნიშნით დაავადებულებს, ეს ის პერიოდია, რომლის ველობისას, მოდით ვთქვათ ასე, აი შეიძლება ესე ვთქვათ, ენერგოტონუსი მორიელთა უმჯობესდება, ამიტომ მორიელთა უმრავლესობა უფრო აქტიურია, უფრო დინამიურია. ეს ის პერიოდი, როდესაც თქვენ შეგიძლიათ ახალი პარტნიორები იპოვოთ, ახალი სპონსორები იპოვოთ, მათ შორის შეიძლება მათ საკმაოდ დიდი დახმარება გაუწიონ თქვენ საერთო საქმეს, თქვენ იდეების, პროექტების ჩამოყალიბებას, ან გარკვეულწილად მათ რეალიზაციას. აქ შეიძლება ახალი საქმის დაწყება, ახალი პროექტის ჩამოყალიბება, სხვაშორის ახალი სასიყვარულო პარტნიორული ურთიერთობებისა და კონტაქტებისათვის, ასევე ფრეად საინტერესო და მნიშვნელოვანი
პერიოდია და აქ შეგვიძლია ხელშეკრულებების დასადებად. ძალიან კარგი პერიოდი. ეს ის პერიოდი, როდესაც თქვენ შეგიძლიათ გამოამზაუროთ თუ სხვა დროს მე ხშირად ვეუბნები მორიელს, რომ მაინც საიდუმლო ნიშანია და ვეუბნები, რომ გაასაიდუმლოეთ თქვენი იდეები, პროექტები წინ და წინ უგათქვათ და ახლა ვირიგეთ. შეგიძლიათ ონლაინ რეჟიმითაც კი ახლა არა ისე რომ სხვამ გამოიყენოს ეს მე თქვენ საწინააღმდეგოდ ამაზე არა საუბარი, მაგრამ გარკვეულწილად თუნდაც გაცნობითი ხასიათი და მეტნაკლებად სანდო ასე ვთქვათ ადამიანებთან შეგიძლიათ ონლაინ რეჟიმითაც გაანდოთ მათ ზოგიერთი თქვენი იდეა პროექტის ზოგადი პერსპექტივების შესახებ, რაც მინდა გითხრათ რომ ძალიან კარგი გამოხმაურება ექნება ამას და ეს ხელშეუწყობს ასევე შემდგომ ამ იდეების მეტად რეალიზაციას. რა შეიძლება მშვილდოსნეს ზოდიაქოს ნიშნე დაავადებულებს მოდით ამშვით რომ ეს პერიოდი დაკავშირებული იქნება პროფესიონალურ და საოჯახო პრობლემების გადაწყვეტასთან. აქ გარკვეული სიფრთხილეა საჭირო, შინაგანი სიბრზე უნდა გამოავლინოთ, სიზუსტე ექნება საჭირო საქმეებსა და ურთიერთობებში. აი ეს ყოველივე ხელშეუწყობს ფინანსური და პროფესიონალური სტაბილურობის შენარჩუნებას. თუმცა განსაკუთრებულ დივიდენდებს აქ მაინც ველოდებით. ახლა ის რო გითხრათ რომ ამ პერიოდში თქვენ მიიღებთ რაღაცა დიდ ფინანსურ ასე ვთქვათ დივიდენდებს ან რაღაც ფინანსურ წყაროებს აღმოაჩენთ, არა, ამ ხრივ ეს პერსპექტივა ნულის ტოლია და კიდევ გასვოდეთ რომ ენერგოტონუსი მაინც ცოტა ეცემა. ამიტომ გავაფრთხილდით ცოტა ჯანმრთელობას, ზედმეტად ნუ გადაითვირთებით და აქაც სარისკო მოქმედებებს და სულ სწრაფ გადაწყვეტილებებს მაქსიმალურად მოერიდეთ. რაც შეიძლება თხისქა ზოდიაქოს ნიშნე დაავადებულებს, თხისქა საკმაოდ კარგად გრძნობს თავს ამ პერიოდის განმავლობაში, იმიტომ რომ მზე გადის ახლა მიწის სტიქის წარმოადგენელ ნიშანს, ანუ კუროს, თხისქა მოიხსენებათ მონათესავე ნიშანია კუროსი, ასევე მიწის სტიქიას განეკუთვნება, ამიტომ კუროსთან ერთად ჩვენ ყავს ორი უმთავრესი ფავორიტი, ეს არის ქალწული და თხისქა, ორი მიწის სტიქის ნიშანი, რომელთა ენერგოტონუსი საკმაოდ მაღალია, ამიტომ პერიოდიც საკმაოდ პოზიტიურია. ეს ის პერიოდია, როდესაც თქვენ გეკნებათ უამრავი საინტერესო იდეა და ამ იდეების მიმართ ძალიან დადებითი დამოკიდებულება ექნება საზოგადოების მხრიდან. აქ აშკარად ავანთებთ ადამიანებს საკუთარი ენთუზიაზმით. შეიძლება ძალიან საინტერესო გლობალური სახის პროექტებიც კი ჩამოგეღალებდეთ აქ გონებაში. ეს ის პერიოდია, რომელიც ხელშეუწყობს აქ მეტად საკუთარი მონაცემებით კარიულ განვითარებას და წინსვლას, უფრო მეტი სხვათა მხრიდან დახმარება, თანადგომა. ასევე ექნება წინა პლანზე წამოწეული, ეს ხელშეუწყობს ეს პერიოდი გარკვეულწილად მატერიალური მდგომარეობის გამოჩვევისება, შეიძლება ადრეული საქმეებიდან მიიღოთ გარკვეული ფინანსური დივიდენდები, ხელსკობს იგი ასევე გარკვეულწილად ხელშეკრულებების მომზადებას, რომელიც ასევე კარგი იქნება შემდგომი ერთობლივი თანამშრომლობისათვის და ყოველხრივ სასიკეთო ეს პერიოდი ეცადეთ რომ მაქსიმალურად აქტიურად გამოდოთ, რათა ეს შესაძლებლობები ამ კვირისა მაქსიმალურად გამოიყენოთ. რაც შეეხება მერწყული ზოდიაქოს ნიშნე დაავადებულებს, თამაშობთ რომ მთლიანობაში პერიოდი მშვიდია მერწყულთათვის და აქ ის პერიოდია, რომლის ველობისას თქვენ შეგიძლიათ გარკვეულწილად საინტერესო ურთიერთობების კონტაქტების წინაშე აღმოჩნდეთ, მათ შორის ონლაინ რეჟიმის მეშვეობითაც კი ეს იქნება პერიოდი, რომელიც ძალიან ბევრ საკითხზე ჩაგაფიქრებთ. შეიძლება მოხდეს გადაფასება გარკვეულწილად ამა თუ იმ მოვლენებისა და ამა თუ იმ საკითხებისა, გლობალურ საკითხებში მეტად ჩახედვისა. აქ ძალიან მნიშვნელოვანია ისევ და ისევ საოჯახო, ასე ვთქვათ, სტაბილურობა, რომელიც იქნება ის ფუნდამენტი, რომელზედაც თქვენ შეგიძლიათ რომელსაც დაერტყნოთ, აქედან გამომდინარე არაერთი ბევრი საინტერესო საკითხი დასახოთ, მაგრამ ჯანმრთელობას მაინც უნდა მიექცეს საკურადღება, იმიტომ რომ ჯანმრთელობის ტონუსი მაინც შემცირებულია, იმუნიტეტი აქ არამდგრადია, ამიტომ ხალხურავალ ადგილებს ასყოლია მოვერიდოთ და არაფერი აქ ესე იგი ისეთი არ გავაკეთოთ, რაც გადმოიწვევს გადატვირთვას ორგანიზმისა. იმიტომ რომ ამან შეიძლება გადაღალოს, გადატვირთოს ნერვული სისტემა, ნერვული სისტემის გადაღლა კი შეიძლება გახდეს არაადეკვატური თქვენი მხრიდან რეაქციების ერთ-ერთი საფუძველი და ზედმეტი ემოციების გამოვლენისა. შეიძლება გახდეს ცოტა სიტუაციების დაძაბვის ერთ-ერთი წინაპირობა. ამიტომ ეცადეთ შვიდ ცხოვრებულ რიტმში შეასრულოთ ის საქმეები ყოველდღიური, რომელიც შესაძლებელი გაქვთ და კიდევ ერთხელ მეორე შინაგანი ცნობიერების ერთგვარი გადატვირთვის პერიოდია თქვენთვის ფრიად მნიშვნელოვანი. რაც შეეხება თევზების ზოდიაქოს ნიშნე დაავადებულებს, თევზების ენერგოტონუსი აქ აშკარად უმჯობესდება. თევზები ხდება უფრო ეს ნიშანი აქტიური, უფრო ენერგიული, უფრო ინიციატივიანი. აქ ეს ის პერიოდია, რომელიც ხელს უწყობს ეს ვთქვათ სასიყვარულო, პარტნიორული, რომანტიკული ურთიერთობების გაუმჯობესებას და შეიძლება ესეთი ადამიანები ჩართოთ თქვენს გეგმებსა და პროექტებშიც კი. შორის ძალიან კარგია იგი საქმიანი
კონტაქტებისთვის, რომელსაც ეკნებათ ძირითადი შემოქმედებითი მიმართულება და ეს კონტაქტი შეიძლება რასკვლელია დამყარდეს მათ შორის ონლაინ რეჟიმის მეშვეობით. ეს ის პერიოდია, რომელიც ხელს უწყობს ასევე შუამავლის ფუნქციის შესრულება ზოგიერთ შემთხვევაში თქვენსა და სხვა შეიძლება ბიზნეს პარტნიორებს შორის, რაც მთლიანობაში თქვენს მოგიტან დივიდენდებს, ხელს უწყობს იგი ფინანსური მდგომარეობის გაუმჯობესებას, ხელს უწყობს ასევე პროფესიონალურ თანდათან განვითარებას, საინტერესო კონტაქტების დამყარებას, მათ შორის უცხოელ პარტნიორებთან ისევ და ისევ ამ ეტაპზე ცხადია ონლაინ რეჟიმის მეშვეობით და ასე შემდგომ. ამიტომ თევზებისთვის საკმაოდ კარგი პერიოდია, რომელიც ხელს უწყობს ასევე როგორც წარმატებებს საქმიანი კუთხით და ასევე ჯანმრთელობის გრადობას, რაც თუ არა ეგუნება განწყობის თანდათან გაუმჯობესებას. ეხლა უგონთ რასკვლელია ვითვალისწინებთ ყოველივე ამასთან ერთად ვითვალისწინებთ იმას, რომ პერიოდი მაინც რთულია კონტაქტების კუთხით, ამიტომ შეძლების და ფარგლებიდან გამომდინარე ონლაინ რეჟიმის გამოყენებით რასკვლელია შესაძლებლობები მაინც შედარებით შეზღუდული გვაქვს. მთლიანად რო იტყვი ამ ფრთებს ვერ გავშლით ამ პერიოდში, მაგრამ აი ყოველ შემთხვევაში სხვებთან შედარებით შესაძლებლობები თუნდაც ონლაინ რეჟიმის მეშვეობით გარკვეული აუცილებლად ექნება ადამიანებს და შესაძლებლობები პოზიტიური გარდაქმნების ასევე ექნებათ მათ შორის თავზების ზოდიაქოს ნიშნის დაბადებულებს. აუჩეთ რომ ეს კვირა შედარებით ასე ვთქვათ დაძაბულია შედარებით, მაგრამ საქმიანი კუთხით მათ შორის თითქმის ყველა ზოდიაქოს ნიშანს აქვს გარკვეული სასიკეთო პერსპექტივები, ზოგიერთისთვის კი ყველანაირად კარგია. როგორც საქმიანი კუთხით, ასევე ჯანმრთელობის თვალსაზრისით. Ну, ახლა პირველ რიგში მოდით, ანუ გავაგზავნოთ ჩვენ საუბარს, მე მინდა ესე კიდევ ერთხელ გასწროთ, რომ გაყიდვაში ჯერ კიდევ არის ჟურნალი ჰოროსკოპი და ახლა კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ, რომ ჟურნალი ჰოროსკოპი გამოდის წელიწადში ერთხელ, მაგრამ არის კიდევ ჟურნალი ჰოროსკოპი პლუს რევიუ, რომელიც უკვე სამწუხაროდ მეორე თვეა ვერ გამოდის, ну, მიზეზების გამო, მოგეხსენებათ, ახლა ფაქტობრივად სტამბები არ მუშაობენ და ძალიან ბევრი ჟურნალ-გაზეთი გაჩერებულია, მათ შორის ჟურნალი ჰოროსკოპი პლუს რევიუ, როგორც კი გამოვიდა და დაიწყეს ფუნქციონირებას ამის შესახებ მე აუცილებლად გაცნობთ ამ ინფორმაციას და ხოლო ეს ჟურნალი გამოვიდა წლის დასაწყისში, მოგეხსენებათ, აქ არის ინფორმაცია მთელი წლის გათვლით, აქ არის ამ წლის ასტროლოგიური პროგნოზი ზოდიაქოს ნიშანთა შესახებ, აქ არის საზოგადოებრივი პოლიტიკური პროგნოზი, თავისი გრაფიკები, თავისი პოზიტიური და უარყოფითი გეომაგნიტური ასე ვთქვათ გრაფიკებით და აქ არის ასოკვილია შიგნით კიდევ ასე ვთქვათ მთვარის რეკომენდაციები ამა თუ იმ დღესთან დაკავშირებით. ამის გარდა შიგნით რომ გახსნით აქ აღმოაჩენთ კიდევ სიურპრიზებს, აქ ჩვენ გვაქვს როგორც პატარა ჯიბის თითოეული ზოდიაქოს ნიშნის, ასევე დიდი საოჯახო ასე ვთქვათ ასტროლოგიური კალენდარი, სადაც აღნიშნულია 12-ვე ზოდიაქოს ნიშნის დადებითი და უარყოფითი დღეები, ჩვენ გვაქვს ასევე სამედიცინო ასტროლოგიური კალენდარი, სადაც გათვლილია ხა ნუ გასაგებია რომ ხა ძირითადი სფერო ხა კორონავირუსია, ინფექციური დაავადებები, მაგრამ ნუ ხა არიან ადამიანები, ვისაც პრობლემები აქვს არა კორონავირუსთან, არამედ სხვა ორგანოებთან და ჭირდებათ ოპერაციები, ამასაც გვერდს ვერ ავგლით, ხო, აი აქ სწორედ არის ის დღეები, როდესაც ამა თუ იმ ორგანოსთან მიმართებაში ოპერაციების ჩატარება არ იქნება სასურველი და გვაქვს ასევე რასკვლელია ბიზნეს შემოქმედებითი სასკვალო პლუს მინუს დღეებით ასტროლოგიური კალენდარი, სადაც თქვენ ამ ინფორმაციას ამოიკითხავთ. ამის გარდა იცით რომ არის გამოსული ჟურნალი შენი ჰოროსკოპი, სადაც არის აღნიშნული თითოეული თვის ასტროლოგიური პროგნოზი ზოდიაქოს ნიშანთათვის და აქ არის ასევე ინგრესიები პლანეტარული, ანუ რა შეიძლება ყველაზე მნიშვნელოვანი მოვლენები პლანეტარული ზეგავლენის კუთხით ამ წლის განმავლობაში. ეს ყოველივე ასევე აქ გვაქვს და რასკვლელია წიგნები. 12 ზოდიაქოს ნიშანი, თავისი ინფორმაციით, ეს ყოველივე შეგიძლიათ ჯერ კიდევ შეიძინოთ, სხვათა ეს მიხოთ იმისა, რომ ხა ბიბლიუსი და ასეთ მაღაზიები დახურული, ეგ შეგიძლიათ შეიძინოთ, სხვათა ზოგიერთ პრესის ჯიხურში, ასევე შეგიძლიათ შეიძინოთ ზოგიერთი ავერსის, ასე ვთქვათ, აფთიაქებში, აქაც გვაქვს საშუალება ამისა, ან შეგიძლიათ დაუშვათ შეეხმიანოთ შემდეგი ტელეფონის ნომრით 597 15 99 67 ვიმეორებ 597 15 99 67 ადგილზე უფასო მეტანეთ. აი ეს ტენდენციაც აქ არის. და ამ ხრივ შეგიძლიათ იყოთ გაფრთხილებული, ანუ შეერაღებული. ამასთან ერთად მე მინდა აქცევ გითხრათ, რომ კარგად ნაცნობი თქვენთვის სტომატოლოგი ქალბატონი ეკატერინე სამადაშვილი იწყებს თავის პრაქტიკას ისევ, აი შემდეგი ხვალიდან, შემდეგი კვირიდან. ანუ მოხსენება აქამდე სტომატოლოგიური კლინიკების დახურულ მდგომარეობაში ყავს თანდათან აქაც ცოცხლდება ახლა. ასე ვთქვათ, მათი მოღვაწეობა და იცით ეს ის პიროვნება, რომელიც ჩვენს გადაცემას
გადაცემებშიც იყო არაერთხელ მოწვეული, ამის გარდა იცით რომ ის განკარგად იყენებს ასტროლოგიურ ცოდნას სტომატოლოგიურ სფეროში და ესეც ეხმარება წინსვლასა და განვითარებაში. და ალბათონ ეკატერინე შეგიძლიათ შეეხმიანოთ შემდეგი ტელეფონის ნომრით 268 84 62. ვიმეორებ 268 84 62 სტომატოლოგი ალბათონ ეკატერინე კვარაცხელია, რომელიც ყველიდან იწყებს უკვე თავის საქმიანობას და დაეხმარება ყველას, ვისაც პრობლემები აქვს უკვე კბილებთან დაკავშირებული. ეხლა ვაგრძელებთ ჩვენს დღევანდელ გადაცემას და როგორ იქნება შემდეგი კვირა ზოგადი ტენდენციების და მიხედვით. მოდით ესე ვთქვათ, პირველ რიგში ხვალინდელი დღე, ეს არის 4 მაისი რით გამოირჩევა. პირველ რიგში იმით, რომ აქ ჩვენ გვაქვს მიმართულება დაკარგული მთვარის პერიოდი. დილის 6 საათიდან 26 წუთიდან იგი გასტანს 11 საათამდე და 12 წუთამდე. აი ამ პერიოდში, ესე იგი, მიმართულება დაკარგული მთვარის პერიოდი ადუნებს ზედმეტად ადამიანების ყურადღებას, რაც შეიძლება გახდეს ამ პერიოდში არასასურველი ტრამვების და ავარიების ერთ-ერთი წინაპირობა. რაც ითხოვს განსაკუთრებულ ყურადღებას ამ დროს ძღოლებისა და ქვეითად მოსიარულეებისგან. მით უმეტეს ხვალინდელი დღე გეომაგნიტური ენერგიებით არის ასევე გაჯერებული. ეს ენერგიები თქვენ იცით რომ პრობლემებს უქმნიან ადამიანთა გულსიზარვან სისტემას, ნერვულ სისტემას, რაც თავის მხრივ შეიძლება გახდეს მიზეზი თავის ტკივილების და უგონებობისა, წნევასთან დაკავშირებული პრობლემებისა და სხვა ნეგატიური გამოვლენებების. ამის გარდა ყურადღება მიაქციეთ ხვალ დასალევი წყლის ხარისხს. სიფრთხილე აუცილებელია ყველა საქმეში. მოერდეთ უარყოფითი ემოციების ზედმეტად გამოვლენას. აი კარგია ხვალ მაგალითად დალაგება დასუფთავებისათვის, თუმცა ხვალ მოერდეთ ყველა სახის, ასე ვთქვათ, საბუთების ხელმოწერას. ამ მხრივ ეს პერიოდი არ არის კარგი. ხასიათვალებადობამ შეიძლება ცოტა მეტად იჩინოს თავი პარტნიორ ურთიერთობებში, რამაც შეიძლება ზოგიერთ შემთხვევაში კონფლიქტური სიტუაციებიც გამოიწვიოს და ამ მხრივ იყოს ცოტა მეტად ყურადღებით და ფრთხილად. ხვალ, ანუ 4 მაისს კარგია ეს დღე ვერცხლისთვის და ტყუპებისთვის. მათ შეუძლიათ პრაქტიკული მოქმედება უფრო მეტის მიღწევა. შედარებით დაძაბულია იგი ქალწულის, მორიელის და თხის ზოდიაქოს ნიშანთათვის, რომელსაც მეტი ყურადღება მართებს საკუთარი ჯანმრთელობის და დღის ნეგატიური ტენდენციების და ზეგავლენის მიმართ, ვიდრე აქ შეიძლება ჯანმრთელობასთანაც იყოს ნეგატიურმა ტენდენციებმა შეოს თავი ან საქმიანი კუთხით, მაგრამ ეს არ არის აუცილებელი, ეს არ არის რომ გინდა თუ არა ხვალ ამ სამნიშანს რაღაც პრობლემა უნდა შეექმნას, არა. ვიმეორებ, მაგრამ ტენდენცია არის, ამიტომ ყურადღებას თქვენი მხრიდან უნდა იყოს სხვა ნიშნებისგან განსხვავებით უფრო მეტად. მიქცეული საკუთარი ჯანმრთელობის და ასე ვთქვათ საქმიანი შესაძლებლობების მიმართ. 5 რიცხვი ეს არის სამშაბათი დღე მაისისა, აქ მოდით ვთქვათ ასე ყურადღება უნდა მიექცეს წვრილ მანებს. იმიტომ რომ აქ პირველ რიგში ფეიკების ალბათობა მაღალია და აქ მით უმეტეს ინტერნეტ სფეროში რა ხდება იცით და ამიტომ ამ მხრივ იყო ცოტა ყურადღებით ნებისმიერ ინფორმაცია გადაამოწმეთ არადვილად არენდოთ, მით უმეტეს მე გითხარით ჩემ თავთან დაკავშირებით, უამრავი ფეიკი ვნახე, მაგალითად იმ დროს იყო ჩემი დიდი პორტრეტი, მინდა გითხრათ და ახლა პორტრეტის დღეს გადმობეჭდა და გადმოღება არავის არ უკვირს, არ არის პრობლემა, მაგრამ იქ იყო ინფორმაცია ვედურ ასტროლოგიაზე, რომელზეც მე საერთოდ არასოდეს არ მისაუბრია და რატომღაც ვიღაცამ მოინდომა, ესე იგი, ჩემი სახელის გამოყენება ვედური ასტროლოგიის პოპულარიზაციის. ზოგადად მე პატივცემ ვედურ ასტროლოგიას, კი ბატონო, საწინააღმდეგო არ მაქვს, მაგრამ მე არ მინდა იქ ის ეწეროს, რაც მე არ მithქვავს და რაზეც მე არ მილაპარაკია. და რატომ უნდა იყოს ეს ჩემი სახელი, თორე ზოგადად ვედური ასტროლოგია ძალიან საინტერესოა. მაგრამ ამ შემთხვევაში ეს არ იყო ჩემი ინფორმაცია, იმიტომ რომ სკოლა მე მივუთითე რომ ეს არის ფეიკი. მაგრამ რამდენმა დაიჯერა, რამდენმა ახლა და ამ დროს ახლა შეიძლება მე სხვანაირად მომეცა ინფორმაცია და არა ისე როგორც იქ იყო და ყველაფერი არ მომეწონა რასაკვირველია იქიდან, რაც იქ იყო გადმოცემული. ამიტომ ფეიკების ალბათობა 5-ში სამშაბათს იქნება საკმაოდ მაღალი. არენდოთ მე გთხოვთ რომ თუ არ დაინახავთ თქვენ ინფორმაციას, რომელიც არის ცოცხალი და უშუალოდ ცოცხალი ეთერით გადმოცემული და მე ვსაუბრობ, არის მხოლოდ ჩემი სურათი, აი იმას არ დაუჯერთ. იმიტომ რომ აქ უკვე იმდენი ვნახე ჩემი სურათით ისეთი რაღაცები გამოქვეყნებული რომ ანუ აი არასოდეს ცხოვრებაში არც მიფიქრე ამ თემებზე და ამას ასაღებე როგორც ჩემს მიერ გადმოცემულ ინფორმაციას და შეიძლება აღიზიანებს არაერთ ადამიანს მინდა გითხრათ, იმიტომ რომ მართლაც უადგილო და უაზრო თემებია ზოგჯერ. ამიტომ არ დაიჯეროთ რომ ის არის ჩემი. მხოლოდ იქ თუ დამინახავთ რომ ეს არის ცოცხალი ეთერი და მე ვსაუბრობ ნამდვილად ჩემი ხმით ამ თემაზე. აი კი ბატონო, იქ ვარ მე და იმაზე ვაგებ პასუხს. ყველა სხვა შემთხვევაში ძალიან გთხოვთ ინტერნეტში, რაც არ უნდა ჩემი სურათი დაინახო და ინფორმაცია არავითარ შემთხვევაში არ დაიჯეროთ რომ ეს ჩემია. სანამ არ ექნებით ამაში აბსოლუტურად დარწმუნებული. ყოველ შემთხვევაში ჩემგან თუ არ მიიღებთ ამ დასტურს.
და შემდგომ ესე იგი აქ ხუთში ყურადღებას ეგ მივაქციოთ ფეიკების ალბათობა მაღალია, აქ კარგია სხვათა მოლაპარაკების წარმოება, შეიძლება ონლაინ რეჟიმის მეშვეობითაც კი, დიზაინის შესაძლებლად, მაგრამ სახში პირველ რიგში ძალიან კარგი იქნება. სხვათა კარგი პერიოდია ახალი სამსახურის მოსაძიებლად და ესეც შეიძლება განკვირვებულად განვახორციელოთ ონლაინ რეჟიმის მეშვეობით. კარგია კი შეწყვეტილი ურთიერთობების აღსადგენად. თუ რაღაც სწრაფად შესრულებადი საქმე, აი ასეთი საქმიანობისთვის სასწრაფოდ ძალიან კარგია. მეგობრული კონტაქტებისთვის ჩვენიერია, მცენარეების დარგვა გადარგვისათვის, შემოქმედებითი მუშაობისათვის, აი ამ მხრივ ხუთი რიცხვი მაისისას საკმაოდ კარგია. დავუშვათ მოდით რომ ხუთში პირველ რიგში მივაქციოთ მოდით ყურადღება ჯანმრთელობის კუთხით სუსტება, თირკმელების ზონა, კანი, ყელი, ენდოკრინული სისტემა, რასკვლელი ოპერაციების ჩატარება ამ ორგანოთა მიმართებაში განსაკუთრებული აუცილებლობის გარდა არ იქნება სასურველი აქ და პოზიტიურია ეს დღე სამშაბათი ლომთათვის, სასტურთათვის, შულდასანთათვის და მერწყულთათვის. დაძაბულია იგი კუროს, კერჩხების და თევზების ზოდიაქოს ნიშანთათვის, რომელსაც მეტი ყურადღება მართებს საკუთარი ჯანმრთელობის და ზღვის ნეგატიური გამოვლენების მიმართ. 6 რიცხვი 4 შაბათია, 6 მაისი. აქ ჩვენ გვაქვს მიმართულება დაკარგული მთვარის პერიოდი დილის 6 საათიდან 11 საათამდე 7 წუთამდე. ამ დროს ყურადღება უნდება მოიხსენებათ ზედმეტად ადამიანში, შეიძლება გახდეს აქ ტრაუმების და ავარიების ფაქტორი. ასეთ იყოს განსაკუთრებულ ყურადღებას მძღოლებისა და ქვეითად მოსიარულეებისგან ამ პერიოდის მიმართ და გეომაგნიტური ასევე 6 რიცხვი 6 მაისი და აქედან გამომდინარე აქაც ვეცადოთ რომ აუცილებლად ვაკონტროლოთ წნევა და აუცილებლობის შემთხვევაში გამოიყენოთ რასკვლელია წამლების პროფილაქტიკა. და 6 რიცხვი 4 შაბათი კიდევ მნიშვნელოვანი იმით რომ ეს არის კარგი დღე, მოდით ვთქვათ ასე, ну ისეთი საქმიანობისთვის რომელიც შუამავლობას ეხება. ან დავუშვათ აქ შეიძლება ისეთ საქმიანობას კონდეს ადგილი როგორც არის თვითშემეცნება. წარსულის მოვლენათა გასაანალიზებლად საკმაოდ კარგია, მაგრამ გავითვალისწინოთ რომ 6 და 7-ში მოემატებს ხასიათში ისეთ თვისებები როგორც არის უკომპრომისობა, ადვილი გაღიზიანება, ცოტა აგრესიულობა, სექსუალურობაც კი, მაგრამ მთავარია სექსუალურობა ზოგიერთ მარ გადაიტანოს აგრესიის სფეროში. ამასაც მივაქციოთ ყურადღება. მოვერიდოთ 6-ში გამხმარი ტოტების შეჭრას, სამაგეროდ კარგია მცენარეების მორწყვა. რაც შეეხება ჯანმრთელობის ზონას, აკუპერაცკულისა მოდით დავუშვათ რომ ჯანმრთელობის კუთხით სუსტება, შარცაც გეცო, რეპროდუქტიული სისტემა, ცხვირის ზონა. ოპერაციების ჩატარება ამ ორგანოთა მიმართებაში განსაკუთრებული აუცილებლობის გარდა 6-ში არ არის აუცილებელი და საჭირო და სასურველი. ახლა ხშირად ზოგჯერ მეკითხებია ხოლმე, აი რას ნიშნავს ეს განსაკუთრებული აუცილებლობის გარდა? ეს ნიშნავს იმას, რომ ადამიანი შეიძლება ან ავარიაში მოყვა, ან დაჭრეს და ნუ აუცილებლობა მის მომენტში უნდა გაკეთდეს, იმის გადადება არ შეიძლება. აი ეს არის განსაკუთრებული აუცილებლობა. სხვა შემთხვევაში თუ თქვენ გაქვთ საშუალება რომ დაუშვათ 6-ში ამ ორგანოებთან ურთიერთობა არ გქონდეს ოპერაციის კუთხით იქნება კარგი, იმიტომ რომ ეს ორგანოები ამ დღეს სუსტებიან და მათში ჩარევა ქირურგიული კუთხით შეიძლება არაადეკვატური მათი რეაქციების ან შემდგომი კიდევ ოპერაციის აუცილებლობის წინაშე ამან დაგაყენოთ და ეს ყოველივე გახდება რასკვლელი არასასურველი, ასე ვთქვათ, მოვლენა თითოეული ჩვენთაგანისთვის და კიდევ აღვნიშნოთ რომ 6-ში კარგია ეს დღე ქალთულთათვის, მორიელთათვის და თხის ზოდიაქოს ნიშნით დაავადებულთათვის, დაძაბულია 6 რიცხვი ვერცხლთათვის და ტყუპებისთვის, რომელსაც მეტი სიფრთხილე ყურადღება მართებთ ამ დღის ტენდენციების და მოვლენების მიმართ. რაც შეეხება 7 რიცხვს, ეს აი ხუთშაბათი დღე, ნუ მნიშვნელოვანია ეს დღე, რატო? იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს სავსე მთვარეობა. პიკს ახსოვს იგი 14 საათზე და 46 წუთზე, აქედან იწყება მთვარის მესამე ფაზა, ანუ ფაქტობრივად ის ქმნის გეომაგნიტურ დღეს და სავსე მთვარეობა, ანუ ეს ნიშნავს მზის და მთვარის ენერგიათა დაპირისპირება ხდება მორიელი კუროს ზოდიაქალურ ღერძზე. ამიტომ ეს რასკვლელი ითხოვს მეტ ყურადღებას თითოეულ ჩვენთაგანისაგან, იმიტომ რომ მოგეხსენებათ სავსე მთვარეობის დროს ფსიქიატრებმა კარგად იციან თუ როგორი გაღიზიანებულები არიან მაგალითად მათი პაციენტები. ამის გარდა თქვენ იცით რომ ბუნებაშიც კი ცხოველები აქ განსაკუთრებით აგრესიულობით გამერჩევიან. ასევე 7 რიცხვი ეს ნიშნავს იმას, რომ ამ პერიოდში მანდილოსნები განსაკუთრებით ღიზიანტები არასწორ ცოტა მეტ თავდაჭერას მამაკაცთა მხრიდან და ამავდროულად უმჯობესია გვიყოთ ყურადღებით, იმიტომ რომ ტრამბულობის, ავარიულობის, შეცდომების, თუნებების, აგრესიის, დეპრესიის გამოვლენის ტენდენცია მატულობს, გაღიზიანება, უკომპრომისობა, ზედმეტი ეჭვიანობა, ეს ყველაფერი ასევე მატულობს, სარკასტული გამოთქმები, რაც იწვევს საფასკო რეაქციებს და უსიამოვნებებს, ამიტომ მაქსიმალურად აკონტროლეთ თქვენი ემოციები, იმიტომ რომ 7 რიცხვში ხუთშაბათს კონფლიქტის შექმნილი სწორედ ხუთშაბათ დღეს შემდგომ საკმაოდ მძიმე კარბულ დარტყმებს და რყევებს გამოიწვევს თითოეული
ადამიანის ცხოვრებაში. ამიტომ აქ იყავით თხილად და ნუაკვებით პროვოკაციებს მათ შორის. მაქსიმალურად მოერგეთ კამაც ასევე ამ დღეს და გავფრთხილდით ჯანმრთელობას, იმიტომ ტრადიციულად აქ სავსე მთვარეზე ჯანმრთელობამ შეიძლება შექმნას პრობლემა. Დავუშვათ, რომ ჯანმრთელობის კუთხით აქ უმჯობესია სავსე მთვარეობაზე ტრადიციულად არანაირი ოპერაცია არ ჩატარდეს, იმიტომ რომ სავსე მთვარის დროს ჩატარებული ოპერაცია ხშირად იწვევს მერე ისევ ხელმეორე ოპერაციის აუცილებლობას, იმიტომ რომ ოპერაციათა უმრავლესობა ცუდად წარიმართება და თუ მაინდა-მაინც აუცილებელია გავითვალისწინოთ, რომ შარსასქესო რეპროდუქტიული სისტემა, კვირის ზონა აქ კატეგორიულად იგზავნება ამ ზონებთან მიახლოება, ასე ვთქვათ, ოპერატორისა და აქ აუცილებლად თავი შევიკავოთ ესეთი ოპერაციებისაგან და საერთოდ არავითარი კიდევ მინდა აღვნიშნო, არავითარი აბორტი ამ პერიოდში. ესეც კატეგორიულად იგზავნება და ინტიმური კონტაქტებიც კი უნდა შემცირდეს. რატო? იმიტომ რომ 6-ში და 7-ში თუ შემცირდება, იქნება უკეთეს, იმიტომ რომ აქ მთვარე გადის მორიელის ზოდიაქოს ნიშანს. და ტრადიციულად ოდითგანვეც კი ძველ დროშიც კი საროსკიპოები ასე დღეებში იკეთებოდა. ტრადიციულად, იმიტომ რომ შეიძლება რაიმე პრობლემები წარმოიქმნას რეპროდუქტიულ სისტემასთან დაკავშირებით, ან სექსუალურმა აგრესიამ შეიძლება ამ დღეებში მეტად იჩინოს თავი. და კარგია, ესე იგი 7 რიცხვი ხუთშაბათი დღე კუროს, კეჩხების და თევზების ზოდიაქოს ნიშანთათვის შედარებით დაწებულია იგი ლომთათვის, ასტურთათვის, შულდოსანთათვის და მერწყულთათვის. რაც შეეხება უკვე 8 რიცხვს, ეს არის 8 მაისი, პარასკევი დღე, აქ ჩვენ გვაქვს მიმართულება დაკარგული მთვარის პირობი დილის 6 საათი 40 წუთიდან 11 საათამდე, დღის 11 საათამდე, 17 წუთამდე გასტანს იგი. აქაც ვარყოფითი მთვარის ენერგიაზე მეტად ადუნებს ყურადღებას ადამიანებში შეიძლება გახდეს მიზეზი თავის ტკივილების და უგონებობისა, წნევასთან დაკავშირებული პრობლემებისა და სხვა დისკომფორტული გამოვლენებების, ამიტომ აქაც მეტად, ასე ვთქვათ, ვიყოთ ყურადღებით საჭესთან, მით უმეტეს, რათა ვთქვათ, უყურადღებობამ არ გამოიწვიოს ტრაუმული დავარული ტენდენციები. და აქ გაიხსენეთ თქვენი წინაპრები. პატივიაცით უფროსი თაობის თქვენს ახლობლებსა და ნათესავებს. პოზიტიური დღეა შემოქმედებისათვის, ასევე სხვა შორის აი ცეკვა, ვისაც უყვარს საცეკვაოდ 8 რიცხვში, აი თქვენ თვითონ გაიკვირდებათ რა კარგად გამოვა ნებისმიერი ილეთი. კარგია იგი ასევე, თქვათ ასე სწავლისთვის. თუ რაღაცა ისეთ ონლაინ რეჟიმით შეიძლება იურიდიული საკითხების მოგვარება, ამ ხრივაც იგი კარგია, ინტელექტუალური განვითარებისათვის კი ბატონო კარგია, უცხოელებთან კონტაქტებისათვის, მათ შორის ონლაინ რეჟიმის გამოყენებით კი ბატონო მშვენიერია. რაც შეეხება, ვთქვათ, აქ ჯანმრთელობა სუსტება, ღვიძლი, ნაღვლის ბუშტი, საზარდული და მენჭპარწაყის ძვალი. და ოპერაციების ჩატარება მათთან მიმართებაში არ იქნება სასურველი, მეორე ისევ განსაკუთრებული აუცილებლობის გარდა, პოზიტიური აზრთა ვერსათვის და ტყუპებისთვის, რომელსაც მეტად აქტიური მოქმედება მართებ და ნეგატიური იგი ქალწულის და მორიელის ზოდიაქოს ნიშნით დაბადებულთათვის მათ მეტი პრობლემები შეიძლება წარმოექმნათ. დარჩენებისთვის დღე ნეიტრალურია, საშუალოა. 9 რიცხვი, ეს არის შაბათი დღე, 9 მაისი, გეომაგნიტური, ამიტომ მეტი პრობლემები შეიძლება შეექმნას ადამიანის გულსიზარღვან სისტემას, ნერვულ სისტემას, შეიძლება გახდეს მიზეზი თავის ტკივილების, უგონებობისა, წნევასთან დაკავშირებული პრობლემებისა და სხვა დისკომფორტული გამოვლენებებისა და ასეთ შემთხვევაში შესაძლებელია მეტად გამოიყენეთ წამლების პროფილაქტიკა და ისევ მეტად შესაძლებელი და გვარად დაისვენ. სხვა შორის გეომაგნიტურ დღეების პერიოდებში კარგია ურთიერთობა სასიავნო ადამიანებთან, თუნდაც ონლაინ რეჟიმით იყოს ეს ყველაფერი კარგია, იუმორი, აქ კარგია ხელოვნებასთან ურთიერთობა, აი ეს ყველაფერი ფრიად სასკეთოზე გავლენას მოახდენს თქვენზე. ეს საერთოდ ყოველთვის კარგია, მაგრამ გეომაგნიტურ დღეებში განსაკუთრებით, იმიტომ რომ უფრო მეტად, ასე ვთქვათ, დაგავიწყებთ ამ გეომაგნიტურ ტენდენციებს და უფრო მშვიდად გაივლით ეს დღეებს. კარგი დღეა 9 რიცხვის, მათ შორის მასობრივი აქციებისა და დემონსტრაციებისათვის, თუმცა ესეთ შესაძლებლობა არ გვექნება, მიუხედავად იმისა, რომ 9 მაისია და რასკვლელი ვეტერანებს წინასწარ ულოცავ ამ დღეს, მაგრამ ამის საშუალება არ მიეცემათ. თუმცა დღე როგორც ესეთი ზოგადად ამ პროცედურებისთვისაც კი კარგია, მაგრამ აი კარგია გერისთვის კიდევ საეჭვო მეგობრებისაგან განთავისუფლებისათვის, თვითშემეცნებისათვის. კარგია იგი სხვა შორის ასევე ზღვის პროდუქტების მეტად შესატანად, საკვიბრაციოში ძალიან კარგად იმოქმედებს ადამიანის ჯანმრთელობაზე და სულიერი ინტელექტუალური განვითარებისათვის, უცხოელებთან კონტაქტებისათვის, თუნდაც ონლაინ რეჟიმის გამოყენებით ამ ხრივ ეს დღე ნამდვილად კარგია. დავუშვათ, რომ ჯანმრთელობის კუთხით აქ სუსტება ღვიძლის ზონა, ნაღვლის ბუშტი, საზარდული, მენჯ
ჭბარწაკის ძვალი. ოპერაციების ჩატარება აქ ისევ ამ ორგანოების მიმართებაში არ იქნება სასურველი, დადებითია ეს დღე, შაბათი. ლომის, სასწორის, შვილდოსნის და მერწყულის ზოდიაქოს ნიშანთათვის და უფრო დაძაბული და ცოტა პრობლემურია იგი კუროს, კერჩხების, თხეისქას და თევზების ზოდიაქოს ნიშანთათვის ცოტა მეტი ყურადღება სიფრთხილე მართებთ მათ ამ დღის მიმართ. თუმცა კიდევ ეს არ ნიშნავს, რომ გინდა თუ არა ამ დღეს რაღაცა უნდა მოხდეს, ცუდი არა. მაგრამ ტენდენცია გარკვეულწილად არის, ყურადღებაც უნდა იყოს შესაბამისი თქვენი მხრიდან. და კვირა დღეს, შემდეგი უკვე 10 მაისი, აქ ჩვენ გვაქვს მიმართულება დაკარგული მთვარის პერიოდი დილით 10 საათიდან 12 წუთიდან ისევ დილის მოდით ასე ვთქვათ 11 საათამდე და 41 წუთამდე. აქაც მთვარის ნეგატიური ენერგია ზედმეტად ადუნებს ყურადღებას ადამიანს, შეიძლება გახდეს მიზეზი აქ არასასურველი ტრამვებისა და ვარებისა, ამიტომ ამ პერიოდში მძღოლებს და ქვეით ატმოსფერულებს განსაკუთრებული ყურადღება მართებთ. და კარგია, შემდეგ კვირა დღეს 10 რიცხვში, ვთქვათ ასე, მეტად დასვენება. მეტი დრო დაუთმეთ აქ სასკოლო პარტნიორულ თქვენს ურთიერთობებს, შემოქმედებას. იცხოვრეთ უფრო თავისუფალი გრაფიკით, მოდით ასე ზედმეტი გეგმების გარეშე და სიმძიმეებს მოაწევთ. შემდეგ კვირას შესაძლებელი იქნება ასევე არაერთი მნიშვნელოვანი საკითხის მოგვარება, მათ შორის ონლაინ რეჟიმის მეშვეობითაც კი. სუსტება ამ პერიოდში ღვიძლი, ნავლის ბუშტი, ძვლოვანი სისტემა, სახსრები და მუხლების ზონა და პოზიტიურია შემდეგი კვირა ქალწულის და მორიელის ზოდიაქოს ნიშანთათვის შედარებით დაძაბულია ვერსტათვის და ტყუპებისთვის. ეს შემდეგ კვირის ზოგადი ასე ვთქვათ ასტროპროგნოზი. ეხლა აქ იყო არაერთი ასე ვთქვათ ხოვნა, რომ ესე იგი აუცილებლად არ გამომეტოვებინა ანგელოზის საათი და რაც გვიძლია მე ამაზე ვისაუბრებ ახლა. სწორედ ანგელოზის საათი ჩვენ გვამსტობს იმ პერიოდს, როდესაც თქვენ შეგიძლიათ შეხვიდეთ ამ დროს კონტაქტში თქვენს ფარველ ანგელოზთან, მე თვითონ ახლა სახლში ხარ და ამის საშუალებაც გაქვთ და დროც შესაბამისად კარგია. ანუ თქვენ შეგიძლიათ თხოვოთ რა გინდათ რომ მოხდეს თქვენს ცხოვრებაში. ანუ რამდენად ასრულდება ამის გარანტიას მე ვერ მოგცემთ, მაგრამ ის რომ თქვენ გააგებინოთ თქვენს ფარველ ანგელოზს რა გინდათ, ეს კი ნამდვილად მოხდება ამ პერიოდში, მაგრამ თუ იმსახურებთ იმას, რასაც ითხოვთ, მაშინ შეიძლება ამის აღდგენაც მოხდეს, იმიტომ რომ მე ვიცნობ ადამიანებს, ვისაც ეს აუხდა კიდეც. ან რაიმე კარგი კეთილი საქმის გაკეთება თუ გნებავთ. აი აქაც თუნდაც ონლაინ რეჟიმითაც კი ბატონო, აი აქაც ეს პერიოდი იქნება ამ ხრივ საუკეთესო და გამოიყენოთ. ანუ აქ ფარველი ანგელოზის დახმარებასაც კი იგრძნობთ კეთილ საქმეებში და მოქმედებებში. ანუ რა პერიოდებია ეს? ხვალ მაგალითად 4-ში ჩვენ გვაქვს ესეთი დრო, საღამოს 18 საათიდან 50 წუთიდან 19 საათამდე 33 წუთამდე. ანგელოზის საათი ჩვენ გვაქვს 5-ში, 5 მაისს სამშაბათს 18 საათიდან 57 წუთიდან 19 საათამდე 30 წუთამდე. ასევე ჩვენ გვაქვს ანგელოზის საათი 6-ში 4 შაბათ დღეს 18 საათიდან 59 წუთიდან 20 საათამდე და 15 წუთამდე. 7 მაისს 5 შაბათს 18 საათიდან 45 წუთიდან 19 საათამდე 28 წუთამდე. 8 მაისს პარასკევს 18 საათიდან 51 წუთიდან 19 საათამდე 24 წუთამდე. 9 მაისს ანგელოზის საათი დაეწყებს ამოქმედებას 18 საათზე 38 წუთზე და გასტანს 19 საათამდე და 21 წუთამდე და 10-ში შემდეგ კვირა დღეს 18 საათიდან 35 წუთიდან 19 საათამდე და 18 წუთამდე. ეს არის ანგელოზის საათი და მისი დრო. სხვაშორის არის კითხვები, რეკავენ ტელემაყურებლები და მათ აინტერესებთ, რომ არის თუ არა კვლავ გრძელდება თუ არა პირად ჰოროსკოპთან დაკავშირებული საქმიანობა. მინდა გითხრათ გრძელდება, იმიტომ რომ ჩვენ ამ ხრივ არ შევჩერებულ ვართ. მათ შორის არსებობს ონლაინ რეჟიმი და ასე შემდგომ, ამიტომ ვისაც მე ვთვლი რომ კორონავირუსი არა ამ შემთხვევაში შემაწუხებელი ფაქტორი, იმიტომ რომ ადამიანს როცა აინტერესებს თავისი კოსმიკური მისია, გამიტარების გზა, უნდა რაღაცა შეცვალოს თავის ცხოვრებაში სასიკეთოდ და ამით გაიგოს პირადი ჰოროსკოპი და აქედან გამომდინარე ამ ინფორმაციაზე დაყრდნობით სწორად იმოქმედოს შემდგომ. ამას მე ვთვლი რომ კორონავირუსი არ უშლის, მე თვითონ ეს არსებობს ონლაინ რეჟიმი და შეგვიძლია ამ გზითაც განმახორციელოთ დაუშვათ ეს საქმიანობა და მიიღოთ ეს ინფორმაცია, რომელიც აუცილებელია თქვენთვის. და თან მით უმეტეს რადგან ხართ სახლში, მით უმეტეს გაქვთ მეტი დრო იმისთვის, რომ ეს ინფორმაცია კარგად, ასე ვთქვათ, გადახარშოთ, კარგად დაილექოს ეს ყველაფერი, ინფორმაცია ძალიან დიდია, მინდა გითხრათ. ზოგჯერ ადამიანები ამ ინფორმაციის მერე აი ხშირად გაუგნებულები არიან, იმიტომ რაღაც პერიოდი ჭირდებათ, რომ ცოტა დაილექოს ეს ყველაფერი, იმდენად დიდია ეს ინფორმაცია და მნიშვნელოვანია. ამიტომ ეხლა ეს პერიოდი სახლში ყოფნის კუთხით ამ ხრივად ძალიან კარგია, იმიტომ თქვენ შეიძლება ეს ყველაფერი კარგად დასახოთ, თქვენთვის კარგად გაიაზროთ. აქედან გამომდინარე უკვე შემდგომი პროგრამა თქვენი მოქმედების უფრო გასაგები
სტრატეგიები იქნება, იმიტომ რომ სხვა დროს ადამიანი მუშაობს და შემდგომ გადარბენებზეა. ხშირად ეს ინფორმაცია აქვს, მაგრამ აი დროულ ვერ ასწრებს, ვერ იღებს იმ დროს, როცა აი კარგად შეუძლია მშვიდად დაждდეს კდარა და ყველაფრის ანალიზი გააკეთოს. აი არის ეს მომენტებიც. აი ახლა ამის საშუალება გაქვთ, ამიტომ პირიქით ძალიან კარგი პერიოდია პირადი ჰოროსკოპის შესადგენად და გასარკვევად. ამ კუთხით შეგიძლიათ შეგვეხმიანოთ ისევ იმ ტელეფონის ნომრით 599 91 52 38 ვიმეორებ 599 91 52 38 პირად ჰოროსკოპთან დაკავშირებულ საკითხებზე შეგიძლიათ სწორედ ამ ნომრით შეგვეხმიანოთ და დაგვეკონტაქტოთ. და ახლა კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მოვლენა, რომელსაც ჩვენ გვერდს ვერ ავულით, ალბათ მე ვერ მოვასწრებ დღეს კურო ზოდიაქოზე საუბარს, ალბათ ეგ შემდეგი გადაცემისთვის გადაიდება, იმიტომ რომ ეს თვე განეკუთვნება კუროს და მართველი არის კურო და რა ტენდენციებს ქმნის იგი და რა ფსიქოტიპით გამოირჩევა, ნუ ამაზე ვისაუბრებთ ალბათ დღეს ეს ვერ მოესწრება, მგონია უფრო შემდეგ გადაცემაში. მაგრამ აი დღეს უნდა ვისაუბრო აუცილებლად აი ამ დარჩენილ დროში მოვლენაზე, რომელიც ჩვენ გვაქვს და ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა, იმიტომ რომ ხვალ არის ეს მოვლენა და რასთან არის იგი დაკავშირებული. არსებობს ეგრეთ წოდებული ორი კარმული კვანძი. აღმოჩნდა ესე ვთქვათ, რახუ და კეტუ, როგორც მას უწოდებენ ინდოეთში. ამის გარდა სხვანაირად რახუს უწოდებენ ჩრდილოეთის კარმულ კვანძს, ხოლო სამხრეთის კარმულ კვანძს უწოდებენ კეტუს. ანუ ეს არის ორი ეგრეთ წოდებული კარმული კვანძი და ძალიან მნიშვნელოვანია ეს მთვარის კარმული კვანძებია, რომლებიც მიუთითებენ კოსმიურ მისიაზე. კოსმიურ მისია შეიძლება კონდეს როგორც ცალკეულ ადამიანს, ცალკეულ პირებს, ასევე მთლიანობაში ქვეყნებს, განვითარებას, კაცობრიობას და ასე შემდგომ. და აი სხვა შორის უკვე ხვალიდან ვინც დაიბადება, აი თუ დღეს ვინც დაიბადა, მას მაგალითად აღმავალი კარმული კვანძი ექნება კერჩხების ზოდიაქოში. ხვალიდან ვინც დაიბადება, უკვე აღმავალი კვანძი ექნება ტყუპების ზოდიაქოში. ეს უკვე ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს რადიკალურად ცვლის აი ერთი დღეა მათ შორის განსხვავება ხო, მაგრამ აბსოლუტურად სხვადასხვა კოსმიური მისიით მოდიან უკვე ისინი. და აქედან გამომდინარე, ესე იგი ხვალ მნიშვნელოვანი მოვლენა ხდება, თუ აქამდე ჩვენ ბოლო წელიწად ნახევრის განმავლობაში ვიმყოფებოდით ზონაში, როდესაც აღმავალი კვანძი იმყოფებოდა კერჩხების ზოდიაქოში, ხოლო აღმავალი მშვილდოსანში და აქ იყო საჭირო გახსოვთ მე ვისაუბრე მაშინ რომ აღმავალი კვანძი რადგან მშვილდოსანში, მშვილდოსანი მართავს უცხოეთს, ხოლო კერჩხები მართავს სამშობლოს. ამიტომ მე ყველას ვეუბნებოდი, რომ კი შეგიძლიათ გამოიყენოთ უცხოეთი, მაგრამ ისევ სამშობლოსთვის. ძირითადი მისია მაინც არის უცხოეთში დაგროვილი ცოდნის კაპიტალის გამოყენება სამშობლოში წინსვლის, სამშობლოში ბიზნესისთვის, სამშობლოს განვითარებისთვის და მისი ადაწესების ტრადიციების ცოდნისა და პატივისცემისათვის. საოჯახო საერთო ურთიერთობების გასაუმჯობესებლად. და ამიტომ ეს იყო ძირითადი ასე ვთქვათ მიზანი ამ შემთხვევაში და თვითონ სულ მაინტერესებდა როგორ ჩამოვიდოდა ეს ხალხი სამშობლოში, როცა უმრავლესობა უცხოეთში, ახლა როგორი აქ ბიზნესის მიტოვება და უცებ ჩამოსვლა, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში რაც იყო სათქმელი ვამბობდი და ახლა ნახეთ რა საინტერესო კორონავირუსმა აიძულა და რამდენი ქართველი ჩამოვიდა სამშობლოში. ესეც ალბათ ბოლო კუდის მოქნევა იყო კერჩხებში აღმავალი კვანძისა და აი ხვალიდან უკვე აღმავალი კარმული კვანძი გადადის ტყუპებში, ხოლო აღმავალი კვანძი იქნება მშვილდოსანში. ეგ ეს ნიშნავს რას? მოდით ესე ვთქვათ, ეს ნიშნავს იმას, რომ ეხლა აბსოლუტურად ყველას ეხება ეს, არ მარტო იმათ, ვინც დაიბადება ხვალინდელი დღიდან, აბსოლუტურად ყველას, უკვე ზოგად საკაცობრიო კვანძების გადასწორება ხდება, აბსოლუტურად ყველა ქვეყანას ეხება და ყველა ადამიანს. აუცილებლად უკვე რას ითხოვს უახლოესი წელიწად ნახევრის განმავლობაში აღმავალი კვანძის ადგილმდებარეობა ტყუპების ზოდიაქოში. ეს აუცილებლად ითხოვს იმას, რომ ვისწავლოთ საზოგადოებასთან ურთიერთობა და არსებობა. ყოველდღიურობაზე ზრუნვა, ყურებდა მივუგდოთ გარშემოყოფთა რჩევებს, გავიზიაროთ სხვების შეხედულებები და არა მარტო საკუთარი, უნდა შეძლოთ რაიმე ერთ კონკრეტულ საკითხზე მეტად კონცენტრირება და ამასთან ერთად ახალი გზების ძიებისთვის ცხოვრებაში ეს მნიშვნელოვანი პერიოდია, განათლებისათვის, სწავლისთვის, მნიშვნელოვანი ინფორმაციის მისაღებად, ერთ-ერთი საუკეთესო პერიოდია, მაქსიმალურად ყველა უნდა იცოდოს, რომ აი სწორედ იყოს ინფორმირებული და მიიღოს რაც შეიძლება მეტი ინფორმაცია. ეს ის პერიოდი, რომელიც კარგია მეგობრული კონტაქტებისათვის და მათი გაფართოებისათვის. შუამავლის ფუნქციის შესრულება აუცილებელია აქ, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია. და მოდით ამუშავოთ ისიც, რომ აქ უპირისხმობლისა თქვენ არ უნდა
გაერჩიოთ მენტორული, ასე ვთქვათ, პოზიცია, იმიტომ რომ დაღმოვალი კვანძი შილდოსანი არის მასწავლებელი, ხოლო ტყუპები ეს არის მოსწავლე. ამიტომ აქ ჩვენი კოსმიური მისია არის რა გავხდეთ მოსწავლეები და არა ვიყოთ მასწავლებლები. მასწავლებლობა მერე მოვა. ჯერ უნდა ავიღოთ ახლა ეს ინფორმაცია, ავტვირთოთ ის დიდი ინფორმაცია, რომ თითოეულ ჩვენთაგან ჭირდება შემდგომი განვითარებისათვის, რათა შემდგომ დაუშვათ უკვე როგორც მასწავლებლებმაც წარმოაჩინოთ ჩვენი შესაძლებლობები და მონაცემები. ამიტომ ეს ის პერიოდია, რომლის შეობისას ჩვენ უნდა იყოთ პრომტად კონტაქტურები, კომუნიკაბილურები, განავითაროთ საკუთარ თავში ორატორული მონაცემები, გონებამახვილობა, დაინტერესდეთ უამრავი რამ ცნობის მოყვარეობა უნდა გააფართოოთ თქვენი და ასე ვთქვათ, ინფორმირებული უნდა იყოთ ყველა დონეზე და არის საუკეთესო პერიოდი დებთან, ძმებთან ურთიერთობისათვის, მეზობლური კავშირების გასაუმჯობესებლად. ამას ითხოვს თითოეულ ჩვენთაგანისგან კოსმოსის სამყარო და რაც ყველია ნელ-ნელა ამასთან დაკავშირებით აუცილებლად გაიხსნება უკვე საზღვრები, იმიტომ რომ ეს არის უკვე მოგზაურობის, კონტაქტების, აუცილებლობის პერიოდი, რომელიც ადრე თუ გვიან მაინც აიძულებს უკვე ნელ-ნელა ქვეყნებს რომ გახსნან ეს თავისი, ასე ვთქვათ, ჯერ შეიძლება შიდა კუთხით, მერე უკვე გარე კუთხით, საზღვრები და ეს კონტაქტები იყოს, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი და აქტიური თითოეულ ჩვენთაგანისთვის. აი ეს მოვლენა ჩვენ გველისტორეთ ხვალ და ფაქტობრივად ჩემი საერთო დრო ამით სრულდება მინდა გითხრათ და უბრალოდ ესე იგი ხვალ დილით თქვენ 11 საათზე კიდევ ერთხელ ნახავთ დღევანდელ ჩვენს გადაცემას გამეორებით ხვალ დილით იმედის დილაში კიდევ ერთხელ ნახავთ დაახლოებით 15 წუთი 8 კლია 9-ს ამ პერიოდში და მოსკოვში ხა ვერ გეტყვით რომ ჟურნალი თბილისელები და ასოვალდასოვალი გაზეთი არ გამოდიან ისინი სამწუხაროდ თუ გამოვა ხო კარგი მაგრამ ვერ გამოდიან გარკვეული როგორც ჟურნალი ჰოროსკოპი პლუს რევიუ და ასევე თქვენ ერთ-ერთი გაქვთ კიდევ საშუალება რომ ყოველ დილით დაახლოებით 15-10 წუთი 8 კლია 9-ს 10-ს და 11-ს რადიო ფორტუნათი მოისმინოთ ასევე ჩემი ასტროლოგიური პროგნოზი ჩემი გახმოვანებით მაგრამ გადაცემა რომელიც იყო რადიო ფორტუნაში შაბათ შუადღეს ის გადაცემა შეჩერებულია როგორც ყველა სხვა გადაცემები რადიო ფორტუნაში აი კორონავირუსთან დაკავშირებით. მედია რომ ესეც მოვადროთ აღდგება და ამის შესახებ მე მოგახსენებთ. მაგრამ აი ეს ყოველდღიური პროგნოზები კი აი ეს გრძელდება და ესეც შეგიძლიათ მოისმინოთ. აი ამ მხრივ იყოთ გაფრთხილებული, შეიარაღებული, მე გისურვებთ ბედნიერ კვირას და ცოტა მეტ სიფრთხილეს გთხოვთ რომ გამოიჩინოთ ეს სიფრთხილე შვიდში. ანუ ხუთშაბათ დღეს, როდესაც ჩვენ გვაქვს სავსე მთავრობა, მაინც ეს დღე ცოტა დაძაბულია და ყურადღებით ხილად გავეროთ იგი. სხვა მხრივ კვირა არის ცუდი მათ შორის საქმიანობის კუთხით და მე გისურვებთ წარმატებებს სიმშვიდეს უპირველეს ყოვლისა ჯანმრთელობას ყოველივე კარგს და სიყვარული გველოს სამცხოვრებაში ცუდი არ იქნება თუ გადახედოთ პარასკევის ჩემს გადაცემას იმიტომ რომ მე მგონი ზოგიერთ მნიშვნელოვან საკუთრებრივ მათ შორის და საქართველოს მნიშვნელოვან საკითხზე იგი აგიხელთ თვალს და კარგი იქნება თუ დაახვევთ ამ ინფორმაციას ინტერნეტში მოძებნით პარასკევს 3 საათზე იყო ტელეკომპანია კავკასიაში ინფორმაცია სადაც ჩვენ გქონდა საუბარი ფრედ საინტერესო თემაზე ამ ინფორმაციით საუკეთესო სურვილებით მე გინდა დაგევშვიდობოთ ხო შემდეგ პარასკევს უკვე გვეყოლება სტუმარი და უკვე იქნება ასევე კიდევ შეხვედრა მე გევშვიდობებით ფაქტობრივად პარასკევამდე პარასკევს 3 საათზე კვლავ შეხვდებით ჩვენ ერთმანეთს ტელეკომპანია კავკასიის ეთერში საუკეთესო სურვილებით გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე